სახელით მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ამინ ჩვენთან არს ღმერთ დიდება და მადლობა ღმერთ დღევანდელი წირვისათვის დღეს არის წმინდა ივანე ნათლისმცემლის დღესასწაული საერთოდ ნათლისღების შემდგომი დღე ყოველთვის არის ხოლმე ივანე ნათლისმცემლის დღესასწაული და აი ორიოდე სიტყვა თქვათ უშუალოდ ნათლისღებასთან დაკავშირებით გუშინდელი დღე იყო საუფლო დღესასწაული ნათლისღები. როდესაც უფალი ჩვენი იესო ქრისტე მდინარე იორდანეში ჩავიდა და ივანე ნათლისმცემლისაგან მიიღო ნათლისღება. ნათლისმცემელიც ამიტომ ქვია. და ივანე როდესაც ნათლავდა მდინარე იორდანეში, ხალხს როდესაც ნათლავდა, ხალხი მიდიოდა და თავის ცოდებს აღიარებდნენ. ანუ ის ნათლისღება იყო სინანულისთვის მოსამზადებელი. ის ნათლისღება არ იყო ცოდების მიმტევებელი. მაგრამ აი ეს ნათლისღება, რომლითაც ჩვენ ნათელს ვიღებთ, რომლითაც ჩვენ ვინათლებით ყოლა წმინდა სამების სახელით, ეს არის ცოდების მიმტევებელი. ამ დროს ადამიანს ცოდები მიეტევება. პატარა ბავშვი იქნება თუ მოხუცებული იქნება, მას ყოლა ცოდვა მიეტევება. და მაგრამ შეიძლება აი დაუშვათ 10 წლის ბავშვი მოინათ. ცოდები კი მიეტევა, მაგრამ მასში რჩება მიდრეკილება ცოდვისაკენ. და მან კიდევ შეიძლება ჩაიდინოს ის ცოდვა და ისე მისი სულიერი სამოსი შეიბღალოს, დაისვაროს ამით. და ამიტომაც, რადგან ჩვენ ყოველდღე ცოდავთ, ყოველდღიურადაც ადამიანს სინანული მართ. აი შენ ხელები ბოლოს როდის დაიბანე. ეს თვის წინ. დაახლოებით. ხო ყოველ დღე იბან ხელებს. ხო და რო არ დაიბანო რა მოხდება? ხო კაი ჭიჭკიანი იქნა. ხო იქნა. აი დააკვირდით. აბა მოდი თუ გინავთ სადოთ ერთი თვე არ დავიბანოთ არც ერთმა ხელმა. ან უფრო სწორად ესე ვთქვათ. რამდენი ხანსაც აღსარებას არ ვიტყვით, იმდენი ხანი ხელები არ დავიბანოთ ხოლმე. უბრალოდ რომ დავინახოთ ჩვენ სულში რა ხდება. ჩვენ სულს ჩვენ ხო ვერ ვხედავთ. თან ადამიანი ხო მიკერძოებულია, თავის თავში ცოდებს ვერ ამჩნევს. ვიღაცას რო განიკითხავს და ენანება თუ აპარტავანი როა თუ შურიანი, ვერ ამჩნევს. აი მეზობელმა თუ ეგ გააკეთა მტრისას. იქ ადვილად შეამჩნევს ყველაფერს. ამიტომ აი თუ გვინდა რომ ნახოთ ჩვენი სული რა მდგომარეობაშია, არ დავიბანოთ აბა ხელები ერთი ორი თვე. ვიღაცა მერტი წელი, ვისაც რამდენი ხანი არ უთქვამს აღსარება, უბრალოდ ხელი არ დაიბანოს და მერე შეხედოს მისი სული რა მდგომარეობაში შეიძლება იყოს. აი ბავშვები რომლებიც ახლა ხანს მოვიდნენ, აი როგორ უნდა თქვას ადამიანმა აღსარება, რა არის მთავარი აღსარებაში? ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ღვთისმცნებით ვიცხოვროთ და მთავარი ღვთისმცნებაში იცით რა არის? რომ შეიყვარე შენი მოყვასი, როგორც შენი თავი. შეიყვარე მოყვასი, როგორც შენი თავი. ეგ რას ნიშნავს? როგორც შენ გინდა, რომ დაგეხმარონ, ეგრე დაეხმარე სხვას. როგორც შენ გინდა, რომ გაგიგონ, ეგრე გაუგე სხვას. როგორც შენ გინდა, რომ გაპატიონ, ეგრე აპატიე სხვას. როგორც შენ არ გინდა რომ დაგცინონ, ესე ნუ დასცინებს სხვას. როგორც შენ არ გინდა რომ ვიღაცა მოგატყოს, არც შენ არ მოატყო. არ გინდა გაგაღიზიანონ, არც შენ გააღიზიანო. არ გინდა გაწყენინონ, არც შენ არაწყენინო. და თუ სადღაც შეამჩნია რომ რომელიმე ადამიანს ისე მოეკეცი რომ შენ ეგ არ მოგეწონებოდა, ესე იგი ცოდვა. ეგ აღსარებაში უნდა თქოს ადამიანს. აღსარებაში მარტო თქმა კი არ შველის, არამედ უნდა ეცადოს, რომ დღეს თუ აწყენინა, ხო აღარ აწყენინოს, ხო სხვა გვარად მოექცეს. და საერთოდ სანამ ადამიანი რაღაცის გაკეთებას დააპირებს, რაღაცის თქმას დააპირებს, და არა მარტო გაკეთებას და თქმას, რაღაცის ფიქრს დააპირებს, უნდა იფიქროს ჯერ იმაზე, რომ ეს რო ჩემზე ეფიქრათ, მე მომეწონებოდა. ეს რო ჩემთვის ეთქვათ, მომეწონებოდა, ეს რო ჩემთვის გაეკეთებინა, თუ არ მომეწონებოდა, მაშინ არც მე არ უნდა გავაკეთე, იმიტომ რომ თუ გავაკეთებ, უკვე ცოდვაში ვარ. აი ჩემზე რო ვიფიქროთ, რომ როგორი ძუნწი ადამიანია, მომეწონებოდა, ხო არ მომეწონებოდა,
ამიტომ არც მე არ უნდა ვიფიქრო სხვაზეები. ანუ ჩემს გულშიც პატივისცემა უნდა იყოს სხვა ადამიანის. ანუ სხვაზე ისე უნდა ვიფიქრო, როგორც მინდა რომ ჩემზე იფიქრო. და ეგ არის ღვთისმოცნების აღსრულება. Da tu mainz moxtar ro me gurshi vinme ganvikitxe agarapers ambob mamagla tu ganvikitxe ro davjekit da laparakopt vigats adamianze rat zalian khshiria ese ik dres ai marlats seni vitari virusi vitari modebuli qvela qvelas ganikitxavs ese ik qvela titon martalia da sqvebi qvelain damnashavebi ari dogje chven ambob tu rai chven momitsia ამის გაკ ვიღაცა განვიკითხეთ, ვიღაცა განსაჯეთ და ვინა ვარ ჩვენ რომ ვინმე განსაჯოთ. ეგ ნიშნავს რომ ეხლა სასამართლოში რო შევიდეს ადამიანი და მოსამართლეს რო უთხრას ცოტა მიმიწია გვერდზე, მე შენთან ერთად უნდა გავასამართლო ეს ხალხი. აი ეგრე ვეუბნებით უფალს, უფალო, ჩვენ უნდა განსაჯოთ. ამანი ეს ჩაიდინა, იმანის ჩაიდინა და ეხა მე გამომაქმს ჯავრი ამ ადამიანისთვის და ვინა ვარ ჩვენ? აი დაახლოებით იგივე რაღაცა რომ მოსამართლეს უთხარ რომ მიმიწია გვერდი ცოტა მე ჩვენთან ერთად უნდა გამოვიტან მაგ სამართალი. ადამიანი ეუბნება ამას ღმერთს. როდესაც ის თავის თავს უფლებას აძლევს რომ ვინმე განსაჯოს. ჩვენი გამშველი ერთადერთი არის უფალი. ვის წინაშე ჩვენ ყველანი უნდა წავდგეთ და შეიძლება სუფთა ხელებით წავდგეთ, მაგრამ ზუსტად იმ ხელდაბანილებმა აცოს ჯვარს ქრისტე. აი მაგაშია საქმე. ისინი გარეგნულ წესჩვეულებებს აღასრულებდნენ, გარეგნულად სუფთანი იყვნენ, მაგრამ შინაგანად ყარდნენ ისინი. და ასე რომ ჩვენ შეიძლება ჩვენს გარეგნულზე ვფიქრობთ, რა ჩავიცვათ, რითი შევიმოსოთ, როგორ გამოვიყურებოდეთ ფერუმარილი თუ სხვა, მაგრამ შინაგანად ესე იგი ყარდეს ჩვენი სული. მე ამით იმას კი არ ვამბობ, რომ გარეგნულად ქრისტიანი მოწესრიგებული არ უნდა იყოს. უნდა იყოს მოწესრიგებული. საზოგადოებაშია, ოჯახშია, სამსახურშია, ნებისმე მოწესრიგებული უნდა იყოს, ჰიგიენის ნორმებს უნდა იცავდეს. მაგრამ ამაზე უფრო მნიშვნელოვანი და მეტი ის არის, რომ შინაგანად იცავდეს იმ სისუფთავეს, იმ სისპეტაკეს და თუ რამე ბიწი შეეხება, თუ რამე ჭუჭკი შეეხება ჩვენ შინაგან მდგომარეობას, ის მაშინა უნდა გამოჰქონდეს სააშკარაოს და მოძღვრის წინაშე აღსარებას ამბობდეს, გამოთქვამდეს, ნანობდეს იმას, რაც გააკეთ. და ესე ნელ-ნელა მისი სული განიწმინდება. თორემ ბოლოს იცი რა მოხდება, აი ბავშვები ეხმარებით ხოლმე მშობლებს, ან ლობიოს გაარჩევინებთ ხოლმე, ან ციციბურას, ან რაღაც არჩევინებთ ხოლმე. ჩვენ პატარობაში ეხმარებოდით ხოლმე. აი ლობიოს რო არჩევე, როგორ აი, რაც არო არ გარას უშრებიან იმას. ყრიან ნაგავს ხომართალი. რაც კარგია, იმას გამოიყენებენ. და ჩვენ რო ღვთის წინაშე წავდგებით, აი ესე გადაგვარჩევს ჩვენც. რაც ვინც არ ვარგა, ის ჯოჯოხეთში მოხდება. და ვინც განწმენდილი სულით იქნება მონანული, ის მარადიულ სიხარულში იქნება. ესეთია ჩვენი ცხოვრება. ამ წუთისოფეში ყველანი დროებით ვართ. აი ქართველმა კაცმა რა კარგად უწოდა წუთისოფელი. სულაც რო 100 წელი იცხოვრო, მაინც წუთისოფელი. იმ მარადიულობასთან შედარებით, რაც ადამიანს წინ ელოდება. აი როგორც ზღვისთვის და ოკეანესთვის ერთი წვეთი არაფერს არ ნიშნავს, აი ესე მარადიულობასთან შედარებით და კიდევ უფრო მეტად, ჩვენი ცხოვრება არაფერს არ ნიშნავს ის რამდენიმე წელი, თუნდაც 120 წელი იცოცხლო. მარადიულობასთან შედარებით, აი მაგალითად არის უსასრულობა, უსასრულობა. აი მათემატიკურად რო ავიღოთ, არის უსასრულობა. 120 რა არის უსასრულობასთან შედარებით? აბა დააკვირდით. 120 ციფრი, 120 უსასრულობასთან შედარებით რამეს რამეს ამბობს? არაფერსაც არ ამბობს. 120 კი არა, გინდა 500 იყოს. აღარაფერს ამბობ,
დავით მეფსალმუნე როგორ ამბობს ჩვენი ცხოვრების წლებზე რომ 70 წელიო საშუალოდ და უკვე თუ ძლიერებასა შინაო ანუ თუ ჯანმრთელობაში ერთსა და 80 წელიო და უმრავლესი მათი შრომა და სალმობა ანუ ტკივილი და შრომა და ჩვენი ცხოვრება ეგრე არ არის ჩვენი ცხოვრების უმეტესი არის წუხარება და შრომა შიგადაშიგ სიხარულებით გამოერევა ხოლმე და დასვენება და ადამიანი იმიტომ კი არ უნდა ისვენებდეს რომ დასასვენებლად მოვიდა ამ ქვეყანაზე კურორტზე კი არა ვარ ჩვენ მოსულები არამედ ეს არის შრომის ადგილი მოღვაწების ადგილი და იმიტომ უნდა ისვენებდეს რომ შრომის თავი ჰქონდეს იმიტომ უნდა ჭამდეს რომ სიცოცხლოს ფიზიკურად რომ ამ ფიზიკურმა სიცოცხლემ სულიერი მარადიული სიცოცხლე მოგვაპოვებინოს ჩვენი მთავარი მიზანი და დანიშნულება ეგ არის მაგრამ ზოგს გონია რომ აქ დასასვენებლად მოვიდა მაგრამ ვინც აქ ისვენებს ის სულიერათაც და ფიზიკურათაც გაღარიბდება როგორ ამბობს ძველი აღთქმის სიბზნე რომ ცოტახანს ჩასთვლემ ცოტახანს წაუძინებ თავქვეშ ხელებს ამოიდებ და შენი გაჭირვება იარაღ ასხმული კაცივით მოგადგება კარზე ეს ფიზიკურათაც ესე თუ კაცს ტახტზე კოტრიალი უყარს და შრომა არ უყარს გაჭირება მოადგება კარზე ხომ მართალი თუ კაცს სულიერად შრომა არ უყარს სულიერი გაჭირებაც მოადგება კარზე სულიერი შრომა რა არის რომ ადამიანი თავის თავს აკვირდებოდეს როგორ ცხოვრობ რამე ცოდვას ხوار ჩავდივარ ღვთისმცნებას როგორ აღვასრულებ ამიტომ ჯერ სახარება უნდა კონდეს საკითხული რომ და ყოველდღიურად კითხულობდეს რომ შეიმეცნებდეს რა არის ღვთისმცნება რა არის ღვთისნება რომ მის შესაბამისად ცხოვრობდეს მე ადრე მოგიყევით და არაერთხელ მოგიყევით მაგრამ რადგან ახლა ახალი სახეებიც ჩანან კიდევ ერთხელ მოგიყევით ერთი ოჯახი იყო მოკლედ და ამ ოჯახს ძალიან უჭირდა და ერთხელ ერთი მოხუცი კაცი იყო ამ ოჯახში მისული და ამ ცოლქმარს ეუბნება რომ წასვლის წინ ეუბნება თქვენს ოჯახშიო დიდი განძიაო დიდი სიმდიდრე არის ეხლა ამ მოხუცი სიტყვებს ხუმრობად ჩათვლიდნენ რომ არა მისი დამაჯერებელი საუბარი რომ თანახა მოხუცი კაცია სულაც არ ეხუმრება და თქვა ის რაც თქვა და დაიჯერა ამ ცოლქმარმა რომ ჩვენს ოჯახში არის რაღაცა განძი სიმდიდრე და თან ეს ოჯახი როგორ იყო რომ სულ ჩხუბობდნენ ესე იგი პატარა რაღაცაზე შეეძლოთ რომ აი ერთმანეთს დაკიდებოდნენ ცოლი და ქმარი ერთ ამბავში იყვნენ და ერთმანეთს სიტყვას არ უთმობდნენ სამწუხაროდ არის ესეთი შემთხვევები და რო წავიდა ეს მოხუცი კაცი ორივე ფიქრობს ახლა ნეტა რა განძია ჩვენს სახლში კაცი როდესაც სამუშაოზეა წასული ქალი ეძებს ჩუმა თავა ნეტა რა განძია რა არის სად არის როგორ არის ქალი როდესაც მეზობელთან არის გასული ალბათ ყავა უნდა დალიოს და ვიღაცები განიკითხოს და იჭორავს ახლა კაცი ეძებს ნეტა რა არის სად არის ეს განძი გადაქეკებს მთელი სახლი ერთხელ როდესაც კაცი მივიდა სახლში და ეს არის უკვე ჩხუბი უნდა ატყდეს ქალი აღარ ეპასუხება ერთი რაღაცა და ამ კაცს უკვირს ახლა ამ დროს უკვე გაიხელ ჩართული ბრძოლა მიმდინარეობს და რა გჭირსო შენ ამ კაცზე უნდა რანაირად ლაპარაკობ შენ ის განძი ხوار გიპოვნიაო ოდა ეს ქალი გამოუწდა რომ კიო ვიპოვეო და რა იყო ეს განძი ახლა ეგ განძი ყველას ოჯახში მაგრამ ზოგან იმხელა მტერიადებს რომ აღარ ჩანს ეს განძი იყო სახარება სახარება იყო რომელიც ამ ქალმა სადღაც თაროზე კარგას კლათ პერ დადებული იპოვა გადაწმინდა წაიკითხა ერთი გვერდი მეორე მესამე რაღაცაზე დაფიქრდა და შეუძლებელია არ დაფიქრდეს კაცი თუ იქ რაღაცას გულის ყურით კითხულობს
და მე თურმე ეს ოჯახი ცოლქმარი ერთად კითხულობდა სახარებას. სახარებაში ქრისტეს ცხოვრება ამოთხრობილი, იესო ქრისტეს ქადაგება, როგორ რას გასწავლიდა. და დიდი სიხარული შემოდის, როდესაც ადამიანი ამ სახარებას კითხულობს. მე ერთად კითხულობდნენ ეს ოჯახი. და კლავ ღარიბები დარჩნენ ფიზიკურად, მატერიალურად, მაგრამ იმ ოჯახიდან მამაღალი სიტყვა აღარავის აღარ გაუგონი. და ისინი ბედნიერები იყვნენ ამით. აი ბედნიერები იყვნენ იმით, რომ უფალი იყო შემდეგ ამათ ოჯახში. ისინი ცდილობდნენ, რომ ღვთისმცნებისამებრ ეცხოვრათ. და შეიძლება ოჯახში ყველაფერი იყოს, მაგრამ იქ ბედნიერება არ იყოს, სიხარულის ნატამალიც კი არ იყოს. იმიტომ რომ სადაც ადამიანი თავის სინდის არ უფრთხილდება, სინდისი დამძიმებული აქვს, იქ შეუძლებელია, რომ სიხარული იყოს. აი სინდისი რო ქენჯნის ადამიანს. ერთ-ერთი ფილმი არის, ესე იგი, ალ პაჩინო მონაწილეობს, უძილობა ჰქვია. მოკლედ ის კაცს მოკლავს და ვერაფრით ვერ იძინებს. დაწება და სულის აი ახსენდება, ელანდება. აი რა კარგად არის წარმოჩენილი სინდისის ქენჯნა. რო ეღიარებინა და რო ეთქვა, სხვაგვარად იქნებოდა. მაგრამ აი ის რაც მარტო თვითონ რო იცის და ეს ძალიან რო ქენჯნის სინდისი, ვერ იძინებს, დღეები ვერ იძინებს. არ მოიძინა, თავს დახუჭავს თუ არა ის ახსენდება. და სადაც ესეთი ამბავია, რომ სინდისი ქენჯნის ადამიანს, იქ შეუძლებელია სულში სიხარული იყოს, თორე გარეგნულად შეიძლება ვიღაცას ეგონოს, რომ რა ბედნიერები ვარ. მაგრამ სადაც აი იმ სინდისის გასუფთავება იწყება აღსარებით, სინანულით, აი როგორც წმინდა მამები ასეთ შედარებას აკეთებენ, აი როგორც კიბორჩხალა რომ მორიელი რომ უბეში გიჯდეს, შეიძლება რომ მოსვენებული იყო, შეუძლებელი, მაგრამ იმას რომ ამოიგლეჯავ და გადააგდებ, აი მაშინ არის სიხარული. და ეგ არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი თავის ცოდვას ამბობს, თავის ცოდვას ნანობს და ღმერთი კი თითოეულ ცოდვილს სიყვარულით და მობიერებით უყურებს და გულში ჩაიკრავს, როგორც უძღებს შვილს და შეიტკბობს და ისევ შვილად მიიღებს. მაგრამ მთავარია ჩვენ ეს ნაბიჯი გადავდგათ ღმერთისგან. ამ ნაბიჯს ღმერთი ჩვენს მაგივრად არ გადადგამს, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი არჩევანი. ჩვენ ან გვინდა უფალთან, ან არ გვინდა. და შენ თუ გადადგა უფლისგან ნაბიჯს, ის 10ჯერ და 100ჯერ უფრო მეტს გადმოდგამს შენს. მაგრამ ის შენს ერთ გადასადგმელ ნაბიჯს უშენოდ არ გააკეთებს. იმიტომ რომ შენ გიტოვებს არჩევანს. ახლა რა გვინდა ჩვენ, რომ ვიღაცა ძალით იყოს ჩვენთან. ფიქრები სხვაგან გაურბოდეს და ძალით იყოს ჩვენთან. ჩვენ სხვა არ გვინდა, ადამიანებს სხვა არ გვინდა ეგეთ. ეგეთი ჯობია არ იყოს შენთან. ამიტომაც აი უფალიც ესე გვიყურებს ჩვენ, რომ ჩვენ თუ გვინდა უფალთან, მაშინ შეგვიძლია რომ მასთან ერთად იყოთ და მასთან ერთად ყოფნა ადამიანისთვის არის დიდი ბედნიერება. დიდი სიხარული. აი როგორი სიხარულია, როდესაც ადამიანი წიროზე დგას, მღვდელი წიროს აღასრულებს, სხვა დანარჩენი საფიქრალი არ აქვს და ერთადერთი არის უფალი და ლოცვა და როგორ ხარობს ადამიანი ამ დროს, როცა ყველაფერს ივიწყებს. არ ვამბობ იმაზე, როდესაც ლოცულობს ადამიანი და თავის პრობლემებზე ფიქრობს რაღაცებზე. ეს აქ რა თქმა უნდა სიხარული არ არის. აქ არც ლოცვა არ არის და იმიტომ. მაგრამ სადაც ადამიანი მართლა გულით უფალს მიენდობა და აი ალბათ ყველას განუცდია ეს მდგომარეობა, ყველა პრობლემა რო დავიწყებულია და ერთადერთი უფალზე ფიქრობ და ლოცულობ, იქ ბედნიერება. და უფალთან ურთიერთობა ადამიანს ბედნიერებას ანიჭებს. თუმცა ჩვენი მხრიდან ეს თავგანწირვასაც მოითხოვს. მე თვითონ შეგვეწიოს, ალბათ მერთმა დალოცული და გახარებულები გამყოფთ.